მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს საყვარელ და ძვირფას აუდიტორიას. დაგიბრუნდით მორიგი უდიდესი სიახლით და მორიგი განახლების ვიდეოთი. სანამ უშუალოდ ვიდეოზე გადავიდოდეთ, მანამდე თხოვნა მექნება. ქვემოთ აღწერაში მოთაგული მეყოლება ეს ჩემი მეორე გვერდი. აქ გადადის სტრიმები მეგობრებო, რადგან იმ აკაუნტზე რომელზეც ამ ვიდეოს დგებ ქინხლაზე ორი სტრაიკი მადევს სამწუხაროდ. შეიძლება მესამე სტრაიკზე აკაუნთიც მიუქრდეს, ასე რომ ვისაც გსურთ რომ უყუროთ ჩვენ ლაივებს და ჩვენი ვიდეოები იხილოთ, იქნება უკვე აქ. იქაც ვიაქტიურებ, რა თქმა უნდა, იქ მაგას დღეს ამიხსნება ღამე 20 რიცხვში ღამე ამიხსნება სტრაიკი და შემეძლება ისევ გასწრება, მაგრამ რისკს აღარ ვაპირებ, ორი სტრაიკი მადევს და მესამეზე აკაუნთი წამეშლება, იქნება მოიხსნით საერთოდ ეგ პრობლემა. რაც შეეხება ეხლა განახლებას, Genuine-ს ისტორიაში მეგობრებო გამოვიდა საუკეთესო ლაუნჩერი. საუკეთესო ლაუნჩერი ჩემი თვალსაზრისით, იმიტომ რომ და ყველაფერი აქ ამ ლაუნჩერს რაც შეიძლება გქონდეს. მოდი დავიწყოთ თავიდანვე. მთავარი პანელი გვაქვს აქ, აქ გვაქვს მაღაზია. უკვე თათო-ნატევა შეგიძლიათ აქედანვე მეგობრებო. აქ გვაქვს ჩვენი შოპი და სხვათა შორის მანქანებზე და ავტოპასზე 50%-იანი ფასდაკლებები არის. პლუს ვებგვერდი გვაქვს აქ, აქ ფორუმი გვაქვს, ნუ მოდი ამაზე აღარ გადავალ. აქ გვაქვს სოციალური ქსელები, აქ MS გიჩვენებთ რამდენი MX გაქვთ, აქ MC გაქვთ, აქ რეგიონს გიჩვენებთ თუ საიდან ხართ შემოსული, აქ განახლებები დაიწერება ჩვეულებრივად და ლამაზად. ხო და დანარჩენი, ნუ აქ სახელს მიუთითებთ, რაც შეეხება პარამეტრებს. არ ვიცი, მოკლედ, საუკეთესო პარამეტრები გვიყენია ლაუნჩერზე, მეგობრებო. შეგიძლიათ როგორც ქართულად, ანალოგიურად ინგლისურად გქონდეთ პარამეტრები. აქ დაყენების მდებარეობა, ანუ შეგიძლიათ აწი C დისკზეც გქონდეთ, რავი, F დაჟე დესკტოპზე დააღდოთ, ეგეც შეგიძლიათ, მარტივად და ლამაზად. აქ იწერთ პლუს იმ ადგილს, სადაც აქ თავისუფალი ადგილი რამდენი გაქვთ, რომ თქვენთვის მარტივად განისაზღვროს, სად გირჩევნიათ, რომ დააგდოთ ლაუნჩერი. გვაქვს ასევე მაღალი გრაფიკების ჩართვლა აქედან. გვაქვს ის სამი დრაივერი, რაც გჭირდებათ ეხლა თქვენ სერვერზე. გვაქვს ასევე ქეშის გაწმენდა და ასე შემდეგ. აქ ბოლოში გვაქვს განახლების შემოწმება, ანუ თვითონ ლაუნჩერის განახლების შემოწმება, აი ამ ლაუნჩერის განახლების შემოწმებას ვიძახი. ავტომატურად გაანახლებს ხოლმე ზოგადად, რო ჩართავთ ხოლმე ლაუნჩერს, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ მაინც რა ყოველი შემთხვევისთვის შეამოწმოთ ხოლმე, ასე ვთქვათ. მოდი უშუალოდ თამაშში გადავიდეთ და თამაშის განახლებებს განახებთ ეხლა. მუსიკას გამოვთავ ეხლა მე. შევალ სერვერზე. ესე მოწმდება ყველაფერი, აწი თითოეული ფაილი მოწმდება. შეგახსენებთ, რომ აწი თითოეული ფაილი რაც ჯეტია-შექტია სულ არის ჯამში 2000 რაღაც, თუ არ ვცდები რა, ზუსტად აღარ მახსოვს ეხლა ზუსტი ციფრი რო გითხრათ. მაგრამ მოწმდება საერთოდ ყველაფერი, შესვლასაც დააკვირდით ალბათ რო განახლდა. მოწმდება საერთოდ ყველაფერი, საერთოდ ყველა ფაილი, ასე რომ ცოტა დიდი ხანი ჭირდება თავიდან გადამოწერას ლაუნჩერისას, მაგრამ რო ჩაიწერთ, შემოხვალთ და ითამაშებთ უპრობლემოდ. ასევე გირჩევთ, რომ რაღაცა გუშინ იყო ერთი ეგეთი შემთხვევა მქონდა მოთამაშე რომ აი მაკ-ოფის რაღაცა ანტივირუსი ეწერა და მაგარ დაუბლოკა და გეხოცებით ეგეთი ანტივირუსებისგან თავი შეიკავეთ. კიდე 360 ანტივირუსი როა და ასე შემდეგ. ვსო. ეხა რაც ყველაზე მთავარია და რაც ყველაზე მეტად მიყვარს მე. მოდი აქედანვე დავიწყოთ რა. გავხსნათ display არა და audio SFX. ხმები გესმით? მანქანის ხმა არა. აქეთ სხვა გვაქვს უკანაფარეს. უკანაფარეს სხვა გვაქვს აქ. ზღვის ხმები გვაქვს ასევე აქ. აი SFX შეიძლება ცოტა გავიმესვენოთ. მოკლედ დაემატა რეალისტური ხმები მეგობრებო. ჯეტიაში დაემატა ასე ვთქვათ რეალისტური ხმები, რასაც თამაშს უფრო მრავალფეროვანს ხდის, ტყეში რო ხართ, ტყის ხმას გაიგებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ეხლა თქვენ რო შემოხვალთ, უკვე დანარჩენს თქვენ თვითონ უკეთესად ნახავთ. კიდე რა გამოვიდა, ხო, რა თქმა უნდა. რაც ყველაზე მთავარია ჩემი სპაუნი, სახლი ავირჩიოთ, დავარესპაუნოთ ჩემი თავი და ჩავიდეთ ღარაჟში. ღარაჟში შესვლა.. აქ მოდი ჩამოვაგდოთ ჩვენი ტრანსპორტი, ჩემი საყვარელი E36. უკაცრავად და რა დაგვემატა ეხლა? რა ვიცით გაიცნობთ? დაგვემატა 30 ახალი ფარი, სხვადასხვანაირი ფარები, მაგალითად ესეთი ფარი. აქ იმდენად არ ჩანს, რო დააღამებთ, უფრო კარგად გამოჩნდება. მოდი თქვენთვის ეხლა დავაღამებ ესეთი ლამაზი ფარი. ასევე გვაქვს კვარაცხელიას ფარები, გვაქვს ასევე ესეთი, რავი, აი ძალიან ბევრი გვაქვს რა. აუ, რა ძესკია ძმა, ხო არ ხადავ გატენე. დაიცა, ვიდეოს ვიღებ, მე. ვიდეოში მოხვდით ან? ხო და გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ესეთი არის სპანჯბობის და რავი, აი ეხლა კონკრეტულად ჩამოთვლა რო არ დავიწყო, ძალიან ბევრი, ძალიან უამრავი ფარი გვაქვს მეგობრებო. ჯამში გვაქვს 30 ფარი და კიდევ ვაპირებთ დამატებას, აი ესეთი, ვისაც რონალდო გევასებათ, ესეთი ფარია, ვისაც ჩემნაირად მესი გიყვართ, სადაა მესის ფარები თო? ხო, მესის ფარებს ვეღარ პოულობ, მაგრამ დავაყენებ. გვაქვს მესის ფარიც რო იცოდეთ რა. მესის ფარებიც გვაქვს ცნობისთვის. ხო და უამრავი ესეთი ლამაზი და კარგი ფარი გვაქვს, რაც თქვენ ვიზუალს გაამრავალფეროვნებს და გაგისწორდებათ, დარწმუნებული ვარ. ასევე შეიცვალა მეგობრებო GTA-ს ვიზუალიც. სულ სხვა ფერები არის ეხლა GTA-ში, აღარ არის ძველი ფერები, რაღაც დეფოლტ ფერები შეიცვალა GTA-ს ვიზუალი, ისევე როგორც NB-ზე, ანუ მაღალ გრაფიკებზე და ძალიან მაგრა გაგისწორდებათ, დარწმუნებული ვარ. ისეთი მაგარი რაღაცეები გამოდის, პლუს სექტემბერს დაელოდეთ, უმაგრესი თვე მოდის და უმაგრესი პერიოდი იწყება ჯენვინის ისტორიაში, გამოდის, საერთოდ ყველაფერზე გაჩერებული ვართ ეხლა, შეიძლება game mode-ის მხრივ რაღაცა განახლება გამოვიდეს, მაგრამ GTA-ს მხრივ განახლება შეწყდება დაახლოებით თვენახევრით, მაქსიმუმ რაღაცა მანქანა დავამატო, რადგან სრულად გადართული ვართ mobile launcher-ზე, ასე რომ mobile launcher-ს ელოდეთ სექტემბრის ბოლომდე და რა ვიცი, მე მგონი ეს ვიდეო ბევრ ლაიქს იმსახურებს რა, არ დაიცაროთ არც ლაიქები, არც გამოწერები და დაგველოდეთ, გავერთოთ ერთად, ვისიამოვნოთ, შემოგვიერთდეთ Genuine Roleplay-ზე. აი მისამართის ლაუნჩერიც აღწერაში იქნება და გელოდებით მოკლედ ყველას რა. ისეთი ამბები ხდება, რომ არ არის გასამაზი ძმებს კი. აბა ჰეთ, აბა ჰოთ. შევხვდებით მომავალ ვიდეოში, მომავალი განახლების ვიდეოში და არ დაგავიწყდეთ გამოიწეროთ ჩვენი მეორე TikTok-ის აკაუნთი. აბა ჰეთ.